მეყოფითი პირობები გლდანის ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრში. იქ არსებულ მდგომარეობას სახალხო დამცველი გაეცნო. ცნობილია წინასწარი დასკვნაც. დაწესებულებაში პაციენტებისათვის ელემენტარული პირობები არ არსებობს. ნინო ლომჯარიას მიაჩნია, რომ სახელმწიფოს მხრიდან მეტი ყურადღებაა საჭირო. სახელმწიფო კი პრობლემის მოგვარებაზე უკვე მუშაობს. გლდანის ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრი მძიმე ყოფით პირობებში უკვე წლებია ცხოვრობს. დრო აქ თითქოს გაჩერდა. ყველაფერი ისეა, როგორც 10 წლეულების წინ. ძველი საბჭოთა ინვენტარი, ტიპური დერეფანი მოსეირნე პაციენტებით, არც თუ კეთილმოწყობილი სველი წერტილები და სამზარეულო. ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრის მენეჯმენტი ამბობს, რომ აკეთებენ ყველაფერს, რისი საშუალებაც აქვთ, თუმცა ყველაფრისთვის თანხა არ ყოფნით. 15 წლის განმავლობაში ის ინვენტარი, რაც იყო, ამორტიზაციას განიცდის. საწოლები, მე მგონი, მეორე მსოფლიო ომის დროს რომ შეიძინა ქვეყანამ რომელიღაცა კლინიკისთვის, ის საწოლებია. პერსონალის დეფიციტი არის, რა თქმა უნდა, ყველაფერი არის მასში ბიუჯეტთან. გლდანის ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრში ამჟამად 210 პაციენტი მკურნალობს. აქედან 80-მდე მათგანს ექიმების მუდმივი მეთვალყურეობა და მედიკამენტოზური მკურნალობა ესაჭიროება. ექიმების დახმარების შემდეგ პაციენტების ნაწილზე ოჯახებმა უარი თქვეს და სამკურნალოდ ცენტრში დატოვეს. მათ მოსავლელად კი ფინანსები არასაკმარისია. ბენეფიციართა უმეტესობა ფსიქიატრიული დახმარების სახელმწიფო პროგრამით სარგებლობს. არ არის ახლა, გითხრათ, სახარბიელო ხელფასები პროგრამიდან გამომდინარე 23 ლარია. ხანძრი დაყოვნებისას საწოლ დღე, ანუ ერთ დღე ამ 23 ლარში შედის ყვება, დენი, წყალი, ხელფასები და ყველაფერი და აქედან გამომდინარე იმ რაოდენობით არ აკვავს ეს პერსონალი. პაციენტების საცხოვრებელ პირობებს საქართველოს სახალხო დამცველი პირადად რამდენიმე დღის წინ გაეცნო. სანამ იქ არსებული მდგომარეობა ნინო ლომჯარიას ყოველწლიურ ანგარიში აისახება, წინასწარი დასკვნა უკვე ცნობილია. ომბუდსმენი მიიჩნევს, რომ პაციენტები არ არიან უზრუნველყოფილი სათანადო საყოფაცხოვრებო პირობებით. არ აქვთ პირადი ნივთების შესანახი კარადები, რბილი ავეჯი, არ არის თამბაქოს მოსაწევად გამოყოფილი ადგილი, პაციენტები მოკლებულები არიან ყოველდღიურ გასეირნებას, სველ წერტილებში კი არ მოდის ცხელი წყალი. ლომჯარია მიიჩნევს, რომ სახელმწიფოს მხრიდან მეტი ყურადღებაა საჭირო. ფსიქიატრიულ დაწესებულებებში რეალურად შექმნილი არ არის თერაპიული გარემო, რაც უზრუნველყოფს პაციენტის რეაბილიტაციას და მომზადებას მისი დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის. უფრო მეტად, ფსიქიატრიული დაწესებულებების მიზანი ეს არის პაციენტის სრული იზოლაცია საზოგადოებისაგან და ოჯახისგან. სახელმწიფო კი ფსიქიკური ჯანმრთელობის დიდი ცენტრების ნაცვლად მცირე ზომის საცხოვრებლებს ქმნის. საკითხზე უკვე მუშაობენ და უახლოვეს ხანებში ასეთი დაწესებულებები ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა ადგილას გაიხსნება. მანამდე კი ეცნებიან გაარემონტონის, რაც დღეს კრიტიკის ობიექტი გახდა. შარშანდელთან შედარებით გაზრდილია ფსიქიკური ჯანმრთელობის პროგრამების დაფინანსებაც. საინვესტიციო პრიორიტეტი გახლავთ მცირე ზომის საცხოვრისების მშენებლობა. რუსთავში იგეგმება კონკრეტულად ესეთი საცხოვრისის მშენებლობა, ასევე ჩინეთის მთავრობის ხელშეწყობით კახეთში არის უკვე მიმდინარე პროექტი, ორი საცხოვრისი აშენდება და ოთხი მცირე ზომის საცხოვრისი ძალიან მალე, 22 წლის ბოლომდე უნდა შეიქმნას დასავლეთ საქართველოს სხვადასხვა ლოკაციაზე. გლდანის ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრი 2006 წლიდან პოლიციის აკადემიის სასწავლო ცენტრის ყოფილ შენობაში მას შემდეგ განთავსდა, რაც ძველ მისამართზე გლდანის მერვე პენიტენციური დაწესებულება გაიხსნა. შენობას კაპიტალური რემონტი ამ დრომდე არ ჩატარებია.